ტურიზმის კუთხით ისრაელი საქართველოსთვის TOP-ქვეყნების ხუთეულშია, საიდანაც მიმდინარე წლის პირველი 6 თვის განმავლობაში ყველაზე მეტი ვიზიტი შესრულდა. ოფიციალურ სტატისტიკას თუ შევხედავთ, 2022 წლის განმავლობაში ისრაელელი ვიზიტორების მიერ ჩვენს ქვეყანაში სულ 210.178 ვიზიტი შესრულდა, რაც 2021 წლის მაჩვენებელს 108.7% აღემატება. 2023 წლის პირველ ნახევარში კი ისრაელიდან შესრულებული ვიზიტების რაოდენობა 106.000-ს ცდება. რა გავლენა ექნება ისრაელში არსებულ საომარ ვითარებას ამ ქვეყნიდან წამოსულ ტურისტულ ნაკადებზე და როგორ აისახება ეს საქართველოს სტუმარმასპინძლობის სექტორზე? სწორედ ამ კითხვებზე საპასუხოდ საქმენდილას ეთერში სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი შალვა ალაბერდაშვილი შემოგვერთდა და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით შალვა. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. მადლობა მოწვევისთვის. შალვა, როგორც სამწუხაროდ არ უნდა იყოს, ისრაელის საომარი მდგომარეობით მინდა გავხსნათ ჩვენი საუბარი. რამდენად პირდაპირი დარტყმა იქნება ეს ტურიზმის სექტორისთვის? პირველ რიგში მინდა ისრაელს გამარჯვება უსურვო. ჩვენი პირდაპირ მეგობრები არიან. მე თითქმის ყველა ჩემ გამოსვლაში ყოველთვის ვაცხადებ, რომ ჩვენი ერთგული პარტნიორები, ჩვენი ერთგული მეგობრები ისრაელიდან, ეს არის ჩემი ყოველთვის გამოთქმა და კიდევ ერთხელ მინდა მხარდაჭერა გამოხატო მათ მიმართ. რაც შეიძლება ბიზნეს, რა თქმა უნდა, ისრაელის მიმართულებიდან ახლა ტურისტების რაოდენობის მაქსიმალურად შეიზღუდება. ეს ის ხალხია, რომელთაც აღფრთოვანებული ვარ და ეს არის ხალხი, რომლებიც პირიქით ადამიანები, ახალგაზრდები, ვისაც მოდით ესე ვთქვათ, იარაღის ხელშეჭერა შეუძლია, სულ რო არ ეძახიან მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან მიდიან და ბრუნდებიან თავის ქვეყანაში და ამ ეტაპზე ქვეყნიდან გამოსვლას არც არავინ არ განიხილავს და არც არავინ არ ფიქრობს. რამდენიმე ჩემ მეგობარს დაურიკე, რამდენიმე ჩემ მეგობარს ველაპარაკე და აი, რა თქმა უნდა, შევთავაზეთ ჩვენი მხარდაჭერა და ვითხრეს, რომ თქვენ დიდი მადლობა, თუმცა არც განვიხილავთ ახლა ისრაელის დატოვებას. ეს არის ხალხი, რომელიც თავის ქვეყანას დაიცავს ბოლომდე. რაც შეეხება ბიზნესისთვის, ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი დარტყმა იქნება. ჩვენ როგორც ყოველთვის გვინდა, რომ რაღაცნაირად ლავირება გავაკეთოთ, თუმცა ეს მხოლოდ ისრაელს არ შეეხება, არამედ სავარაუდოდ ამაში გალფის ქვეყნებისგან წამოსული ნაკადების შემცირებას გეგმავთ. ამიტომ სასწრაფოდ ჩვენი აზრით უნდა დავჯდეთ სახელმწიფოსთან ერთად, რაც შეიძლება მალე და მოვიფიქროთ ერთად, ვიმსჯელოთ იმ გამოსავალზე, რაც შეიძლება ამ სიტუაციაში გავაკეთოთ. უნდა გეგმები დავალაგოთ და გადავეწყოთ რაღაცა სხვა მიმართულებებზე. რა თქმა უნდა, ჩინეთთან ვიზების გაუქმება ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი იყო ტურიზმის განვითარებისთვის, თუმცა ჩინეთი ძალიან ბიუროკრატიული ქვეყანა და ესე მასიურად, ესე ვთქვათ, ჩინეთიდან ტურისტების წამოსვლა ჯერჯერობით არც ხდება და არც განიხილება. ანუ თანდათანობით მიდის ახლა ამ წუთში საქართველოს დაკვირვების პერიოდი აქვთ, აკვირდებიან და თანდათანობით შეიძლება ტურისტების რაოდენობა გაიზარდოს, თუმცა ეს ნამდვილად ვერ შეცვლის საქართველოში ისრაელის წილს და მით უმეტეს გასვლის ქვეყნებიდან წამოსული სტუმრების წილს ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ერთი რეისი დღეში არაფერს არ ნიშნავს იმასთან შედარებით, რა ტურისტები ჩვენ ამ რეგიონიდან გვყავს. ამიტომ სასწრაფოდ საჭიროა დავჯდეთ, ვილაპარაკოთ, გეგმები, გამოსავლები ვიპოვოთ და მალე ვიპოვოთ ახალი ბაზრებიდან ტურისტების. შეიძლება იყოს ეს არატრადიციული ბაზარიც სხვა ახალი მიმართულებებიდან, საიდანაც წინა წლებში მაგალითად საკმაოდ კარგი დაინტერესება ჰქონდა ტურისტებს ყავდა, ეს შეიძლება იყოს ტაილანდი ჩვენი აზრით, სადაც ახლა მოგზაურობის სეზონი იწყება და უკვე ტაილანდიდან ტურისტების წამოყვანა თავისუფლად შეიძლება. იქ საქართველოს ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩატარებული, ესე ვთქვათ, მოგზაურობიდან გამომდინარე საქართველოს ძალიან ესე ვთქვათ პოპულარული გახდა და აქედან შეიძლება ასევე დღემდე დაულაგებელი თემა ინდოეთის ბაზრის, ანუ ვერასოდეს ვერ დალაგდა ეს სავიზო პოლიტიკა და დღემდე არ ვიცით თუ დალაგდება ოდესმე ვიზების თემა ინდოეთთან, საიდანაც ესე ვთქვათ, რა ვიცი, ირლანდია ეს
ქვეყანა ჩვენთან წამოსვლა ახლა ირლანდიასთან შედარებით ირლანდია მოუხსნა ერთვიანზე ჩამო ერთვიან ვიზო შესვლა გაუკეთა ირლანდიაში ინდოეთის მოქალაქეებს იმიტომ რომ ტურიზმისთვის საჭირო იყო ეს თემა და ნუ ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ ამ წუთში რა გამოსავალი ვიპოვოთ როგორ შევავსოთ ამ ისაც არასეზონზე გადავდივართ და ამ არასეზონზე საიდან მივიღოთ ტურისტები შალვა, აუცილებლად მაინტერესებს ჩვენი საუბრის დროს თქვენი პოზიცია ამასთან დაკავშირებით თუ რა როგორ უნდა პოზიციონირდეს საქართველო იმ არატრადიციულ ბაზრებზე, საიდანაც შეგვიძლია რომ ტურისტები მოვიზიდოთ. თუმცა ახლა მაინტერესებს ეს საომარი ვითარება რეალურად ბიზნესისთვის მაინც მოულოდნელი იყო. აბსოლუტურად მოულოდნელი. რამდენად სწრაფად მოახერხა გადაწყობა თუ შეძლო ბიზნესმა გადაწყობა და რა მოლოდინები გაქვთ? ანუ რამდენად დიდი დანაკარგზე არის საუბარი? მოკლედ, ნუ მესამე დღეა ხო რა ეს პრობლემა მიდის. ასე ვთქვათ, ჯავშნები სრულად გაუქმდა ისრაელიდან, რაც იყო სუკოტის დღესაც საუბრობდა, სუკოტი განსაკუთრებით დღესაც საუბრია, როცა ებრაელები გამოდიან ქვეყნიდან და ისვენებენ ეს ოქტომბრის მეორე ნახევარში, საკმაოდ ბევრი ჯავშნები ქონდა, ეს ჩაიხსნა ამ ეტაპისთვის და ამ ეტაპისთვის ვართ გამოსავლებს ვეძებთ, საით წავიდეთ, რა გავაკეთოთ, ანუ რომელ მიმართულებით მიმართავთ და კიდევ ერთხელ ვიძახი ეს არ იქნება მხოლოდ ისრაელის თემა, ეს ბუმერანგივით გადაეცემა მთლიანად გალფის რეგიონსაც ასევე და საკმაოდ ესე ვთქვათ კიდევ უფრო მეტი დანაკარგი ექნება ქვეყანას. მეტი დანაკარგის პროგნოზირებთ ამ ეტაპზე, თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი უნდა დავჯდეთ სახელმწიფოსთან ერთად, რაც შეიძლება მალე და დავსახოთ გეგმები რა გავაკეთოთ ამ მდგომარეობაში. რაც შეეხება ამ გადაღებულ თემას რუსეთიდან ტურისტების შემოსვლა, კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, რომ აი სექტემბერში ჩვენთან ესე ვთქვათ არა ხუთ ვარსკვლავიან სეგმენტში, არამედ დანარჩენ სასტუმროებში რუსული ტურისტების ესე ვთქვათ პროცენტული რაოდენობა 1.6%-ამდე ჩამოვიდა თბილისის მასშტაბით. ანუ ორად არის გაყოფილი, არის ხუთ ვარსკვლავიან სეგმენტი, სადაც რუსეთიდან ჩამოსული ტურისტები რჩებიან და არის მეორე სეგმენტი, რომელიც სრულად აითვისა აქ უკვე ჩამოსახლებულმა ადამიანებმა და ისინი თავისივე ასე ვთქვათ, ნაკირავებს თუ ნაკით სახლებს თავაზობენ და ეს ხალხი რომელსაც ტურისტებს აღარ ვეძებს. აი ეს სახლი ამ სახლებში რჩება საკმაოდ ბევრი რუსი, შეიძლება სტატისტიკამ გვაჩვენოს, რომ რუსეთიდან შემოვიდა ადამიანი, თუმცა მათი ძირითადი ნაწილი უკვე თვითონვე ამ რუსებშივე რჩებიან, თვითონვე ესე ვთქვათ, გააკეთეს ბიზნესები, თვითონვე აქირავებენ თავისივე ბინებს და ანუ სასტუმროებში 1.6%-ამდეა შემცირებული რუსების დარჩენის კოეფიციენტი. აი ეს არ ეხება ხუთ ვარსკვლავიან სასტუმროებს, იქ ცოტა მაღალია მათი კოეფიციენტი. თუმცა ნუ ამ ეტაპზე გამოსავალი არ არის. შალვა, გამოსავლის ძიებისას თქვენ ელოდებით რომ საუბარი გქონდეთ სახელმწიფო უწყებებთან. თუმცა იქამდე რამდენ რა უნდა გავაკეთოთ, რა გჭირდება არატრადიციულ ბაზრებზე? ანუ ფულის დახარჯვა მნიშვნელოვანია ამ ნაწილში, რომ მარკეტინგულად პოზიციონირება გავზარდოთ ქვეყნის? პირველ რიგში ახლა რაც საჭიროა, ეს არის აღდგენა ფრენების, მაგალითად ტაილანდი და რატო ვიძახი ტაილანდს, შარშან საკმაოდ კარგად ესე ვთქვათ შეგვეშველა ტაილანდი არასეზონზე, შარშან 8 ოქტომბრიდან ჩარტერები დაფრინავდა და პირდაპირი რეისები დაფრინავდა იერაზის ტაილანდიდან და საკმაოდ ბევრ ტურისტს ვიღებდით და ნუ შედარებით წაგვეხმარა არასეზონის გადატანაში. თუმცა ეს ფრენები ამ წუთისთვის არ ფუნქციონირებს, ესაც გასათვალისწინებელია და ამის გარდა კიდე ბევრი სხვა რაღაც უნდა დავგეგმოთ, უნდა ვიცოდეთ, საით მივდივართ. ძალიან დიდი მადლობა შალვა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი მკითხველი აუცილებლად ნახავს ჩვენს სააგენტოზე BMG-ზე ამ სიახლეს. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა. სტუმრობისათვის შალვა ალავერდაშვილი, სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.